სირცხვილიას წარმომადგენლები სხვა აქტივისტების მსგავსად არაპირებენ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. მისულას ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება გასულია კონსტიტუციის ჩარჩოებიდან და ისინი არაპირებენ დაემორჩილონ არც უკანონო რეგულაციებს და არც ამ უკანონო რეგულაციების გაპროტესტების შედეგად პოლიციის მხრიდან დაკისრებულ სანქციებს. სირცხვილიაში ამბობენ, რომ სავარაუდოდ აქტივისტების ყველა ეს ადმინისტრაციული სამართლდამღვევის ოქმი და საქმეები ერთ საქმეთ შეიკრება და წავა ხელისუფლების წინააღმდეგ სასამართლოში. გარდა ამისა, მაყურებელს შევახსენებ, რომ ადმინისტრაციული სამართლდამღვევის გარდა ლაპარაკია დაახლოებით 19, რაც ცნობილია ოფიციალურად, 19 მოქალაქის შემთხვევაში სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაზე და ყოველდღურად უკავშირდებიან დაუმორჩილებლობის მარშის მონაწილეებს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროდან. დღეს კიდევ რამდენიმე ასეთ მოქალაქეს დაუკავშირდნენ და შეატყობინეს, რომ მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეა აღძრული სწორედ ამ დაუმორჩილებლობის მარში მონაწილეობის გამო, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ არაპირებენ საგამოძიებო უწყებაში გამოცხადებას. გვიან ღამით დამირეკეს მითხრეს, რომ განხილვაზე მიბარებდნენ შესაძლო სამართალდამღვევასთან დაკავშირებით. მუთხარი, რომ საერთოდ არ მაინტერესებს, რას აპირებენ, რას დაწერენ, რასაც დაწერენ თვითონ წაიკითხონ. ბუნებრივია, არც ერთი თეთრის გადახდას არ ვაპირებთ და ზუსტად მაშინ დავარღოთ კიდევ ერთხელ ამ უაზრო კომენტარს, როცა მოგვინდება. არაფერს არ გვეშინია, ახლა მთავარია ბოლომდე გჯეროდეს, რომ მართლები ვართ და ბოლომდე ვიზრუნოთ იმაზე, რომ დავიხსნათ ქვეყანა აი ამ მავნე რეგულაციებისგან. თითოეულმა მოქალაქემ, ვინც საპროტესტო აქციაში იღებდა მონაწილეობა, ზუსტად იცის, რომ კონსტიტუციის ფარგლებში მოქმედებდა, ხელისუფლებამაც ასევე ზუსტად იცის, რომ მოქალაქეების დაჯარიმება, მით უმეტეს სისხლის სამართლის საქმეების დაწყება იმის გამო, რომ მოქალაქეები მონაწილეობდნენ საპროტესტო აქციაში, არის არაკონსტიტუციური. არ გვაქვს ზოგადად გონივრული ნაბიჯების მოლოდინი ხო ხელისუფლებისგან, მაგრამ ისინი იძულებული იქნებენ, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართვა მოხდება. თუ ასე გამწოდება სიტუაცია, რომ ისინი ამ გზით წავლენ და რაღაცა რეპრესიული გზით ივლენ, შეუძლებელია, რომ ეს პასუხი მივიღოთ მოქალაქეებმა, ამას არ შევეგუებთ. გუშინ დამკავშირდნენ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტიდან და მითხრეს, რომ კომენდანტის წესის დარღვასთან დაკავშირებით დღეს ვარ 12 საათზე დაბარებული. მე განუცხადე მათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ დავიკითხები მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით, ჩვენ ამ წესს არ ვემორჩილებით და კიდევ ვაპირებთ განმეორებით მესამეთ, მეოთხეთ კიდევ ვაპირებთ ამ წესის დარღვას. მიგვაჩინა, რომ ეს წესი არის არასწორი და ეს არანაირად არ უკავშირდება ადამიანების ჯანმრთელობის დაცვას, ეს არის პოლიტიკური მიზნებით გამოყენებადი წესი. პროტესტის რეჟიმში მყოფი აქტივისტები ამბობენ, რომ მესადამსჯელო სერიები მათ გეგმებზე გავლენას ვერ მოახდენს, იმის პარალელურად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს მას წინააღმდეგ როგორც ადმინისტრაციული, ასევე სისხლის სამართლის საქმეების წარმოება. ამის პარალელურად ისინი უკვე ანონსებენ, რომ ემზადებიან ახალი დაუმორჩილებლობის სიმბოლური საპროტესტო აქციისთვის და რა თქმა უნდა, მათი მთავარი მოთხოვნა არის უკანონო რეგულაციების გაუქმება, რომელიც წნეხს ქმნის მოქალაქეებისთვის.